კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დაფინანსებით და ორგანიზებით ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ დოღლაურთან ეროვნული მუზეუმის არქეოლოგების ჯგუფი დედოფლის გორის სამეცნიერო კვლევა ძიების მორიგ ეტაპს ახორციელებს. დაახლოებით 6000 წლის წინანდელი პერიოდის უძველესი დასახლების მრავალფენიან ნამოსახლარს, რომლის კულტურული დანაშრევების სიმაღლეც 14 მეტრს აღემატება, არქეოლოგიური ექსპედიცია 1985 წლიდან იკვლევს. სამეფო რეზიდენციის ოთახებში, რომლებიც სავსე იყო ზედა სართულების დაცვის შედეგად წარმოქმნილი ნანგრევით, მრავლად აღმოჩნდა სხვადასხვა დანიშნულების ნივთები და სხვადასხვა სისქის გრეხილი თოკები. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია ბრინჯაოსგან ჩამოსხული წვილჩლიქიანი ცხოველის წინაფეხი, რასაც მეცნიერები ავეჯის ნაწილად მოიაზრებენ. არქეოლოგიური ექსპედიცია მიმდინარე წლის საველის ამუშავებს სექტემბრის თვეშივე დაასრულებს. ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნის ბოლოს დედოფლის გორაზე აშენდა სასახლე და ტაძარი, რომელიც პირველი საუკუნის ბოლოს ძლიერი მიწისძვრის შედეგად განადგურდა. მიწისძვრას ხანძარი მოყარი, შედეგადაც დედოფლის გორის სასახლის ზედა სართულის დამწვარმა ნანგრევებმა საფუძვლიანად დაფლა პირველი სართულის ოთახები.